ნუ იფიქრებთ გაჩერებას, მართვადია თქვენი თავი. ფეხი მარჯვნივ გაიქნიე, ხელი პირშინო დაგრჩება. მნიშვნელობა აქვს კი იმას, ევროპა თუ აზია, ან ჩრდილოეთის ტრამალები. ჩვენში ყვავის საფუარი, თვითკმაყოფის იდილია, როცა ვინმე იჩაგრება და მტკნარებით ყელი გვიჩანს, ზედმეტების გვეშინია, რომ კომფორტი არ დავკარგოთ, ტრადიციას ეძახიან, პირუტყვობას, მუშტის ქნევას. განათლება, ვაჭრობა და ფულის დათვლა, მორჩილებას ეგუებით, ეს ხომ იმბეცილობაა? ინდივიდის უფლებები მე გასწავლოთ იდიოტებს, როგორ ყველა ერთნაირი ამბაქანზე შეიკრიბეთ და დიდ ინკუბატორში ხართ, ვინ შეგყარათ ყველა ერთად. ჩემო კარგო მეგობრებო, გავიწყდებათ ერთი რამე, პოეტების ქვეყანაა და არა ჩალურსმული კაპიტალის. მე მივმართავ დღეს იმ ნაწილს, ვინც ინკუბატორს გარეთ რჩება, ქუჩა არის მოედანი, შენს უფლებებს იქ დაიცავ. ეგ გამოდი გარეთ ჩქარა, რომ აღარავინ გმართოთ კმარა.